მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი ყოფებით ტარო სარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტარო საჯარო გაშლა, ასეთ თემაზე. როგორ განვითარდება მოვლენები? ნახოთ აბა, როგორ განვითარდება მოვლენები? სიტუაცია, რომელ სიტუაციაშიც თქვენ ახლა იმყოფებით, რა გაგრძელება ექნება? ხო? რა გაგრძელება იქნება აი ამ სიტუაციას, როგორ განვითარდება მოვლენები, როგორ იქნებით თქვენ ამ სიტუაციაში. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ, ჩაიფიქრეთ, რაზედაც გაინტერესებთ ინფორმაციის გაგება. დავიწყოთ. როგორ განვითარდება მოვლენები? ვისაც აინტერესებს, მაგალითად, შეყვარებულ მამაკაცთან ურთიერთობა, როგორ განვითარდება მოვლენები ამ პიროვნებასთან? ნახოთ აბა, როგორ განვითარდება ამ პიროვნებასთან მიმართებაში მოვლენები. შენიერი ურთიერთობა ჩანს ეხლა. ვიღაცაზე რეზონირდება ეხლა ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე არა, იმიტომ რომ ეს არის საჯარო ინფორმაცია, ხო? საჯარო გაშლა. აქ ჩანს შენიერი ურთიერთობა, ურთიერთობა, რომელიც მოიაზრება, ასე ვთქვათ, ოჯახის შექმნის წინა რაღაცა პერიოდად. პიროვნება ჩანს თქვენი ერთგული მეგობარი, რომელიც არ გალატობთ და მართლა ერთგულია. სულში გიზით, ასე ვთქვათ, აი გულს ამოიღებს და მოგცემთ. ყოველ შემთხვევაში ეხლა ესე ჩანს. ციფრი 9, რომელიც არის სამყაროს ციფრი, მადლი მოდის თქვენს ურთიერთობაზე. აბა ვნახოთ შემდეგ განვითარება, როგორ განვითარდება? რა განვითარება ექნება ამ სიტუაციას? აი ნახეთ გზიდან მოიჩქარეს რაღაცა კარგი ამბავი. ცხრიანის გული. კარგი ამბავი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, რომელიც მოახდენს თქვენი აი ურთიერთობის კიდევ უფრო მეტად განმტკიცებას. რაც კარგი ინფორმაცია მოდის. ეს არ არის პრობლემური ურთიერთობა. შვენიერი კარგი ურთიერთობა ჩანს. სამყაროც გიწყობთ ხელს, ამას შეხედეთ. სამყარო თქვენს მხარეს არის. ექვსიანის გული, დღის გზაზე. ჩანს გასიერნება, ან საუბარი, ან შეიძლება საჩუქრით მოვიდეს. სიხარული ჩანს დღის გზაზე. შვიდიანი ციფრი, ოჯახის ციფრი. იღბლის იღბლიანი ბორბალი, ბედის ბორბალი, ფორტუნა, ასე ვთქვათ, ფორტუნა. აბა რამდენად არის ბედი ეს პიროვნება თქვენთვის? აქ ჩანს რაღაც ინფორმაციის გაგება. რაღაც ინფორმაციას იგებთ, რომელიც არის ჯერჯერობით დალუქული, დახურულია ეს ინფორმაცია. აბა ვნახოთ, რა ინფორმაციაა ეს? რა ინფორმაციაა ეს? ვნახოთ აბა. პიროვნება, რომელიც გიმზადებთ, აი სიურპრიზ. ეს არის აი ასეთი სიურპრიზი, ასეთი სიხარული თქვენთვის. აქ ჩანს ურთიერთობა, რომელიც აი უტყუარია. უტყუარია, რომ პერსპექტივა არის აქ დაოჯახების და ურთიერთობის გაგრძელების. მოდით ნახოთ პერსპექტივა ამ ურთიერთობის გაგრძელების და დაოჯახებით. დაოჯახების პერსპექტივა, ხო? აბა ვნახოთ. ეხლა ამდენი კარგი არკანის მერე უფლება არა მაქვს, რომ ცუდი არკანი ამოვიღო. ნახოთ რა არის აბა. რვიანის ხმლები. Ну, ცალკე აღებული რვიანის ხმლები ტაროში რაღაცა სხვა მნიშვნელობა აქვს, მაგრამ ზოგადად ლენორმანში ეს არის ძალიან წარმატებული, ძალიან მშვიდობიანი. აი ხალხი, ადამიანები ჩანან გესმით, რაღაცა ბედნიერება მოდის თქვენთვის, კარგი ინფორმაცია მოდის თქვენთვის, მშვიდობიანობა არის თქვენთვის, წარმატება, კარიერული წარმატება, ყოველმხრივ წარმატება.
ովել մխրիվ ծարմատեպա։ Կարգիտ, ես ռատ չեղ էպա պիրատ ուրդի երթոպաս։ Վիղացիստույս ձալիան կարգի ինպորմացիա համովի դա։ Ես էգի, մովլենեպի ռոգոր գանվիթարդեպա։ Իրատ ուրդի երթոպաշի այս է գանվիթարդեպա մովլենեպի վիղաց ադամիանիպիստույս։ Դա գիխարոտետ։ Ապավ նախոտեղըք արի էրա բիզնեսի պինանսեպի, ռոգոր գանվիթարդեպա մովլենեպի, դկենց պինանսոր սպերոշի, արի էրաշի նախոտապա, ռոգոր գանվիթարդեպա մովլենեպի, դկենց պինանսեպշի, արի էրաշի, աթիանի ջվարի, սակմեշի գամարջույպա, սիձլի էրե, էներգիա, Հապամ նախոտ ավջեխոտ կարգատ դաստամ, ռոգոր գանվիթարդեպա մովլենեպի, սավուբրով չեն ասետ թեմազ զեմ, անով եղացած այն տերեսեպս, ռոգոր գանվիթարդեպա մովլենեպի մագայտատ բերացակիտ խեպշի վիսավուբրետ, էխվա սակմիանով բաշիկ արի էրա բիզնեսի, Հապամ Ող շեսանիշնավի է, ուզի զգուլի, ուզի ակվի ամաս, նախետ, ուզիս մոնետեպի, նախոտ ռոգոր կխետավտ տկվեն, այի ամսակմիանով աշի, ռոգոր կխետավտ, կախար է բոլի, ես եգի շել բայտ կոստրոմ սամկարոտան մոդիս մադլի տկվեն ձե, դա այ Համոյիր ենոտ, դկեն դիդի սիխարուլ չանս, ակաս նախեց ուզիս ջվարի, սակմիանի գամարջույպա, ջվարի, սակմիանի, սակմեշի գամարջույպա, դա նախոտ իդև էրթի արկանի, աթիանի սկուլի, դկեն իսետի սիտուածի արոպ, իրած շիտ� Մագրամ այն ռոմելջի ուպրոմետատ, ռոմելջի ուպրոմետատ աբավ նախոտ, մեն գոնի ուպրոս ակմեշի ուպրոմետատ գիմարձլեպտ, իցի դրա արիս, այի ամ կենց պարտնիորդան էրդատ ռոմելթանած գավուտքն ուրդի էրդոպա, ամաս մողղեպա Դա ամավետրոս պինասուրի գամարջույպա։ Դա նախոտ է խլատ, դկվենի, դկվեն թվիս, մովլեն է բիրոգոր գանվիթարդեպա, այդ դկվենի ինտերեսեպիս մի խետվիտ, ապամ նախոտ։ Նու պրինցիպշի դկվենի ինտերեսեպիս մի խետվիտ Այ ամ մովլենևիս գանվիթարիպիս պրոցեսշի, ռուգոր կխետավտ տկվեն, ռուգոր կխետավտ տկվեն, տկվեն, սիխարուլ իրատքմա ունդա, ձելեն իսետի ադեկվատորի, իսետի շեկրզնեպ է բիգակտ, այ ամ մուսահոտնել, ձելեն կարգ մովլենևթան Մոշորնի ադամիանև, ստկենց խովրեպ աշյավավ նախոտ, Մոշորնի ադամիանևի, Մոշորնի ադամիանևի, իմտոր բունեբրիվի ամխելած արմատ էբարոցայիք նեբախո, Մոշորնի ադամիանևից չնդեպ բի ան։ Մոշորնի ադամիանևի դա ես գամոյիցով Եներգով ամբիրևի չանան, ռոմլիվից մենտալ ուրդոնեզ է, շելբա գամուգի գզանոտ մենտալ ուրդոնեզ է, աղաց գամուասխիվոն այսետի էներգետիկա, ուար ոպիթի։ Ես բունեբրիվի ամբավի է, ամաս ունդա էլոտոտ Մամակացի սախիտ պիրովնեպա ռոմելից էց դեպարոմ պինասուրատ մուգատգոտ, կեսմիտ ախալ գազրդան կացի ռոմելից էց դեպարոր աղացնայիրատ այմ ձալինիս է
როგორ გითხრათ, აი ძალიან საგორ სანდომიანი პიროვნება ისე გაგაცნობთ თავს და თქვენ შეიძლება ენდოთ მას ფინანსური იმითი, რა ქვია, შეიძლება მოგთხოვოთ მას ესხიან რაღაცა არავითარ შემთხვევაში, არავის არასესხოთ თანხა, იმიტომ რომ შემდეგ ეს გახდება პრობლემა. პრობლემა, სერიოზული პრობლემა. აი ნახეთ, თქვენი ოჯახი ჩანს, თქვენი ოჯახის გვერდით ჩანს აი ეს პიროვნება, ეს მატყუარა, როიტყვენ, რომელსაც რაღაცა გეგმა აქვს შემუშავებული თქვენთან მიმართებაში, ფინანსური რაღაცა გეგმა, რომ ან წილში შემოდის, ან რაღაცნაირად, გესმით, წილში. და ამიტომ ფრთხილად იყავით, თუ აი ასეთი ახალგაზრდა მამაკაცი თუ ვინმე არის თქვენს გვერდით, აი ამ ფინანსებთან დაკავშირებით, ძალიან ფრთხილად იყავით. და ვნახოთ, აბა, კეთილის, ხო, ეს მოშურნე ადამიანებზე. და აბა ვნახოთ თქვენი მხარდამჭერები, თქვენი კეთილის მსურველი ადამიანები ვნახოთ ახლა. თქვენი კეთილის მსურველი ადამიანები, როგორ ხედავს ლენორმანი, კეთილის მსურველი ადამიანები არიან ისეთი კეთილის მსურველი ადამიანები, რომლებიც შეიძლება ითქვას აი მეგობარი, ან მეგობრები. მეგობრები არიან ნამდვილად, ქალბატონი, აგრეთვე მამაკაციც. Ну, ეს საქმეში გამარჯვება. Да, არიან 1-2 ადამიანი, რომელიც მართლა ძალიან ერთგულად დგანან თქვენს გვერდით. აი ნახეთ, ეს არის ფინანსური გამარჯვება და ფინანსების სიმრავლე. ფულის სიმრავლე, გამრავლება, როგორც თევზი მრავლდება ზღვაში, აი ისე. და კაროლის მონეტები. წარმატება, კარიერული წარმატება, საქმეში წარმატება, რაღაცა სარფიანი საქმე, სარფიანი. აი ასეთნაირად განვითარდება მოვლენები ახლო პერიოდში თქვენთვის. და თქვენ ეს უკვე გეცოდინებათ. და მოდით ახლა ვნახოთ წყალქვეშა დინებები, რასაც უნდა მიაქციოთ ყურადღება, ხო? აბა ვნახოთ რა გამოჩნდება. წყალქვეშა დინებები, რა შეიძლება მიაქციოთ ყურადღება. ეს არის რვიანის კვერთხები, რვიანის კვერთხები. აქ არის ისეთი სიტუაცია, რაღაც დაბრკოლება, ბარიერი, რომელიც თქვენ თქვენი ძალისხმევით უნდა გადალახოთ. თქვენი ძალისხმევით უნდა გადალახოთ. აბა რამდენად გადაილახება. ой, აქ ამოდის მელაკუდა, ცხრიანის კვერთხები. აქ ამოდის, ნუ ლენორმანში მელია, რომელიც იტაცებს ნადალს და სამშვიდობოს არის. თქვენი წარმატების პარალელურად არ არის გამორიცხული, რომ ვიღაცამ ისარგებლოს აი ამ თქვენი წარმატებით. ამიტომ ფრთხილად იყავით. და აუტკივარი თავი აგატკიოთ, ასე ვთქვათ, რომ გეგონებათ, რომ მაგალითად ფონს ხართ გასული და ყველაფერი მორჩა და სულ არაფერი აღარ გიჭირთ და არაფერი პრობლემა არ არის, ზუსტად შეიძლება იქ იყოს დამარხული ძალის თავი, ხო? აბა ვნახოთ კიდევ რა იმალება, როგორც აი ფარული წყალქვეშა დინებები, რასთან უნდა იყოს ფრთხილად. აბა ვნახოთ ამ გზაზე, ამ კარგი მოვლენების პარალელურად. აქ ჩანს ცხრიანის მონეტები, მცირე დანაკარგი ჩანს, იმიტომ რომ ცხრიანი მაინც უფრო ცოტა პატარა ის არის ციფრი. ცხრიანის მონეტები, მცირე დანაკარგი და ამაზე საუბარი. Ну, ესეც მიმაჩნია, რომ ბუნებრივია, იმიტომ რომ იმხელა წარმატება მოდის თქვენთან, იმხელა წარმატების ტალღა, რომ ბუნებრივია ეს ცოტა დანაკარგიც. ამის გარეშე ალბათ იცით რა არის, აი ამ რაღაცა წარმატება ხო მოდის, ეს არის მადლი, ხო, ღვთის მადლი და სამაგიეროდ რაღაცას ითხოვს სამყარო და დაე ეს იყოს რაღაც ფინანსური დანაკარგი და თქვენ უნდა თქვათ, რომ ჩემი უკვე გადახდილია, სამყაროს უთხარით
როცა აი ესეთი ფინანსური დანაკარგი შეგხვდებათ, ხო? სამყაროვ ჩემი უკვე გადახდილია. აი ესე. და საბოლოოდ აი ამოდის ისევ ტუზი, ტუზის მონეტები, რომ თქვენ უნდა შეინარჩუნოთ ეს წარმატება ძალიან გონივრულად. ძალიან გონივრულად. იმიტომ რომ და ნაკლები ილაპარაკეთ. შეგახსენებთ, რომ ნაკლები ილაპარაკოთ. ყველანაირი მადლი, რომელიც სამყაროდან მოდის, ჩათვალეთ, რომ ეს არის საჩუქარი, ეს არის თქვენი. თქვენი, თქვენთვის საჩუქარი სამყაროდან. და უნდა ისაუბროთ ნაკლები. არ გინდათ მეგობრებთან ამაზე საუბარი, თქვენს გეგმებზე საუბარი არ გინდათ, ხო? ისაუბრეთ ცოტა, ლაკონურად და მოუფთხილდით აი ამ მადლს. სამყაროს საჩუქარს მოუფთხილდით, ჩემოკარგებო, გაუფთხილდით, ეს თქვენთვის არის, განა ყველაზე კი არ გადმოდის ეს წარმატება. თქვენ ამოგირჩიათ სამყარომ და თქვენზე გადმოვიდა ეს მადლი. ამიტომ მადლობა უთხარით, რასაც გამოგიგზავნით სამყარო, ყველაფრისთვის მადლობა თქვით. ღმერთო მადლობა. მადლობთ ღმერთო, რომ მომეცი აი ახლა ეს თანხა. მადლობთ ღმერთო, რომ მომეცი სამსახური. მადლობთ ღმერთო, რომ აი ეს დაწინაურება შემხვდა წილად. ხო გესმით, ყველაფრისთვის მადლობა გადაუხადეთ სამყაროს, რომ 1000-ად დაგიბრუნდეთ თქვენ ეს მადლობა და კიდევ უფრო მეტი წარმატება მოვიდეს თქვენკენ. გესმით? ხო, აი ასე უნდა მოიქცეთ. მადლიერება ისწავლეთ ყველაფერში, რაც გაგახარებთ. აი ესეთი იყო, ესე იგი, მოვლენების განვითარებაზე ჩვენი გაშლა, დღევანდელი თქვენ წინაშე იყო ლენორმანი, ჩემი კეთილი დასტა, რომისგანაც მხოლოდ როგორ ძალიან უმეტესწილად უფრო პოზიტიური ინფორმაცია მოდის, უმეტესწილად. ხო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწკაპეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც აი ამ შვენიერი ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ, როგორც ენერგეტიკული გაცვლა გამოცვლა. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ამას იმიტომ გაჩვენებთ, რომ როგორც პროგრამა, აი ესე დაგებედოთ, ეს არის წარმატება, ეს არის ბარაკა, ეს არის სიმდიდრე, ეს არის გამართლება, გესმით, აი ეს არკანი. ეს არკანი არის გამართლება, შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ. და დახედეთ ხოლმე, როგორც აი თილისმა, აი ისე. თან ატარეთ მობილურით, მობილურშია ეს ფოტო. ხო, იმას გეუბნებოდით. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ დასვათ შეკითხვებს და ტაროსგან მიიღებთ ინფორმაციას. ასეთნაირად მინდა დაგიმშვიდობოთ. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. ემშვიდობებით დროებით, გისურვებთ მშვიდობიან დღეებს, ბედნიერ დღეებს და ღვთის ფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.